ასოცირების შესახებ ხელშეკრულებაზე ისაუბრეს დღეს აღმოსავლეთ პარტნიორობის ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეაზე, რომელსაც საქართველო პირველად მასპინძლობს. რამდენიმე წუთის წინ კი ასამბლეის წევრების შემაჯამებელი პრესკონფერენცია დასრულდა, მას მიშა ფეიქრიშვილი ესწრებოდა და ქართველი დეპუტატებისა და ევროპარლამენტარების განცხადებებს ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს მიშა გისმენთ. Европис сахалхо партиის მიერ გაკეთებული სახალხო პარტიის პრეზიდენტის მიერ გაკეთებული განცხადება კვლავ ასე ვთქვათ დამატებითი კომენტარების მიზეზი ხდება დღეს შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე კიდევ ერთხელ აღინიშნა ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტის მიერ გაკეთებული განცხადება იმასთან დაკავშირებით მოახდენს თუ არა ბოლო დროს საქართველოსში განვითარებული მოვლენები გავლენას საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირებული ხელშეკრულებაზე მოლაპარაკების ფარგლებში ამ საკითხთან დაკავშირებით შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე როგორც შედმა დიპლომატმა ასევე საქართველოს პარლამენტის საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა კიდევ ერთხელ გადამატებითი განმარტებები გააკეთეს. შვედი დიპლომატი გუნერ ჰიკმარკი კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ ამ კუთხით ვერ ხედავს დამატებით რისკებს და საფრთხებს, მაგრამ ამავე დროს ის აცხადებს, რომ აუცილებელია საქართველოს მთავრობამ დამატებითი აქტიურობები გამოიჩინოს. რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობას, ისინი აღნიშნავენ, რომ ნოემბერში, როდესაც ვილნიუსში ჩატარდება სამიტი, ამ კუთხით საქართველოსა და ევროკავშირის შორის დამატებითი მოლაპარაკებები უკვე დასრულებული იქნება. და ამ კუთხით საპარლამენტო უმრავლესობა საკმაოდ ოპტიმისტურად არის განწყობილი. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს და ევროკავშირის შორის მოხდეს ღრმა და ყოვლისმომცველი ხელშეკრულების გაფორმება. ამ კუთხით საქართველოს მთავრობის აქტიურობა საჭიროა. ასოცირების შესახებ მოლაპარაკებასთან დაკავშირებით ამ გადასახადიდან პრობლემებს ვერ ხედავ. შემიძლია განვაცხადო, რომ ჩვენი მხრიდან, როგორც საქართველოს მეგობრებისგან, ყოველთვის იქნება საქართველოს მხარდაჭერა. ეს არის ყოვლისმომცველი შეთანხმება და იგი ითვალისწინებს ამავე დროს ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას, იგი ითვალისწინებს ვიზის ლიბერალიზაციის შესახებ მოლაპარაკების დასრულებას. მოკლედ, ბევრი ფაზა გვაქვს კიდე გასავლელი მაქამდე, მაგრამ ყველაზე კარგი ის არის, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს აბსოლუტურად გეგმაზომიერად, არანაირი პრობლემები არ არსებობს, მოლაპარაკების პროცესია ჩვეულებრივი. აღმოსავლეთ პარტნიორობის საპარლამენტო ასამბლეის კომიტეტის სხდომა უკვე დასრულებულია, რაც შეეხება დელეგაციას, რომელიც საქართველოში სამდღიანი ვიზიტით იმყოფება. ისინი ფალგანაგრძობენ შეხვედრებს არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ასევე არ არის გამორიცხული, რომ მათ შეხვედრა გამართონ პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილთან, რის შემდეგაც უკვე დასრულდება მათი სამუშაო ვიზიტი საქართველოში. მადლობა, მიშა ფეიქრიშვილი.